წყალი ახლა მოდის ჩვენთან. ხო, ახლა მეორე სათუნცი არის. და მილებიდან არის გაშობილი და თუ რა არ დახეთქოს მილები რა, იმდენი წყალი მოდის, იმდენია. კაროჭი რა. ეგე გადასახო. ესა ღვინის ქარხანა ახან ეგი დოუფასეს კაროჭე 100,000 დოლარი. და კაჩავი მედი სად აკლებაზე და რაღაცაზე ეს ფლიათა ის შენობები და იქ ჩამომხეკილი რო არის ეგერ დათო. ხო. იმ წის ზირი და გამოდის იგი. ეს მდინარე. ეგერ ჩამომხეკილი. ხო, ჩამომხეკილი რო არის წის ზირი და გამოდის. გადო, გადო, სათავე ვაფშე მაგარია. ჩამომხეკილსა სათავე განა. ეგრევე ვაგერა.